Rebi Romle Matagustasomis Chronicam Soplio Sanahes, Roguri Seneben, Chronic Olegabi, Exitlist in and Del Molenebs Rotsa, Titoli Kadris Gadreba, Sitsotlis Pasaduch Debodat, Chronic Journalist Guram Rogava, Saubra Olegabs, Sustanas Mask Shira Duds of some Soplios, Tseltzerti Lepshimushova, Tumsaro Gorchoni Respondent Ebiamoban, Gatilebit Tulia, Rodesatashukep, Om Sakutar Kuranash. Exitlist in Rotsa Goris Satanko Batalionis Baza da Aquem de Bare Corpusi Dai Bomba and Territoria Zemushaobdi. Machines Horbashi Pirula Dunaherogori Rupe Boden, Shidobiani Mokalake, Bichem Twalzin. Stressy would now report Migamo Hate. Helsi Dadio Imedi Chartuli Microponi Mechirada, Council Ladwideki. Omis Maswitzerdi. Augustos omis ertertik ყველაზე დასამახსოვრებელი კადრის გმირი თამარ რუშაძეა. Როცა პირდაპირ ეთერში ესროლეს, საკუთარ თავს ერთ ფრაზას უმეორებდა, არა ემოციას. Ამ ფაქტიდან 6 წლის შემდეგ ჟურნალისტი ამბობს, რომ მის პროფესიულ საქმიანობაში ყველაზე მძიმე პერიოდი აგვისტოს 5 დღე იყო. Ყველაფერთან ერთად ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და სწორედ ჩვენი ქვეყნის ომში მუშაობა იყო ალბათ ყველაზე დიდი სიმძიმე იმ მომენტისთვის. Მეტყვი ძალიან ხშირად გვიწევს ხოლმე სხვადასხვა ქვეყნებში ალბათ ექსტრემალურ სიტუაციებში მუშაობა და იქ სხვანაირად აზროვნებ. Აქ გამორიცხულია ემოციის გარეშე მუშაობა და ამ ყველაფერს გაკეთება. საერთაშორისო საინფორმაციო სააგენტო როიტერის ოპერატორი დავით ჩხიკვიშვილი კონფლიქტის ზონაში პირველი ვე დღიდან მუშაობდა. Მისი გადაღებული კადრები მსოფლიოს სხვადასხვა ტელევიზიით გადაიცემოდა, თუმცა იყო ერთი კადრი, რომელიც ეკრანზე ვერ მოხვდა, რადგან ოპერატორებმა მის გადაღებაზე უარი თქვეს. Ცხინვალიდან სატვირთო მანქანა გამოდიოდა, არ გამოდიოდა, ძალიან ჩქარა მოდიოდა, დაჭრილები მოყავდა, ქართველი მეომრები, დაჭრილები მოყავდა, გადახსნელი ჰქონდა უკან სატვირთო ისე და იწვნენ, ან ფეხები ჩანდა და ყველამ გავაყოლეთ და მერე ჩავწიეთ კამერას. Ვერავინ ვერ გადავიღეთ და ვთქვით, რომ ნუ ამას ვერ ვაჩვენებთ, უბრალოდ იმით, რომ აი ესე ვიყავით ყველანი რა. მიადგი მაგის დედა. მიდი გაძვერი. მიადგი. Რამდენიმე ჟურნალისტისთვის აგვისტოს ომის რეპორტაჟები უკანასკნელი აღმოჩნდა. Სამხედრო ჟურნალისტთა ასოციაციის თავმჯდომარე გიორგი ცხვიტავა ამბობს, რომ აგვისტოს ომის შეცდომები მედიამაც უნდა გაითვალისწინოს. Absolutely extremalur situatsiaši mouziat mushaoba ikdan gamomine ro martis gamotsdileba naklebat kondat da realurat beurma adgilze istavla magalit rogor unda emushava saertot an verts istavla Gaeros ushishroebis sabchom 2006 წელს მიიღო რეზოლუცია, რომლითაც ორგანიზაციის წევრი ქვეყნების მთავრობებს ჟურნალისტთა ხელშეუხებლობისკენ მოუწოდებს. Თუმცა ფაქტია, რომ ეს შეთანხმება ყველა ქვეყანაზე არ მოქმედებს. ხშირად ჯავშანჟილეთი წარწერით პრესა თავარი სამიზნე ხდება.